ის მაჩვენებლებს 2019 წლის მაჩვენებელი ღვინის ექსპორტის თვალსაზრისით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. მე აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ექსპორტი გაიზარდა ისეთ სტრატეგიულ ბაზრებზე, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეს გახლავთ 126%-იანი ზრდა. მიუხედავად იმისა, რომ ზარდი იყო ჩინეთის ტენდენცია, აქ ასევე არის დამატებით 27%-ის ოდენობით, პოლონეთში გაზრდილია 18%-ით და საფრანგეთში გაზრდილია 91%-ით. ეს ქვეყნები მნიშვნელოვანია არა მხოლოდ დივერსიფიკაციის თვალსაზრისით, არამედ აღნიშნულ ქვეყნებს აქვს საკმაოდ დიდი მეღვინეობის ტრადიციები და შესაბამისად ქართული ღვინო პოულობს კონკურენტუნარიან პოზიციას აღნიშნულ ბაზარზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გახლავთ, რომ გაზრდილია ბრენდის ექსპორტი 60%-ით, ასეთი მაჩვენებლები ჩვენ არ ქონდა, და 61%-ით არის გაზრდილი ჭაჭის ექსპორტი. ესეც მოგესენებათ უცხო პროდუქტია ძალიან ბევრი ბაზრისთვის და შესაბამისად აღნიშნული პროდუქტის ექსპორტი თავისთავად ხადია საწყობს იმას, რომ დიდი არის დაინტერესება და მოთხოვნა. მინდა აუცილებლად გავაკეთო სტატისტიკური ინფორმაციის განახლება ფაროსანის